აკრძალულია და ისჯება კანონით საარჩევნო მიზნით საქართველოს მოქალაქისათვის ფულის, სხვა ქონების, ქონებრივი უფლების, მომსახურების ან სხვა რაიმე უპირატესობის დაპირება ან გადაცემა. Აკრძალულია და ისჯება კანონით მოქალაქის მიერ საარჩევნო მიზნით მატერიალური ფასეულობის მიღება. Დაპირება იმის თაობაზე, რომ ჩვენ წარმოვადგენდით, ხელოვანი ხალხი წარმოვადგენდით ქალბატონ ეკას ბესელიას თქვენთვის, როგორც ფოთის მაჟორიტარი დეპუტატისთვის. Ეხლა მითხარით, შევწდით თუ არა ამაში? Ხო გითხარით, რომ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ფოთი ნელ-ნელა თანდათანობით აყვავდება და გაკეთდება ყველაფერი ისე, როგორც საჭიროა? Მართალია, ჯერჯერობით სრულ ყოფილად არ არის, მაგრამ ხო იწევს ფოთი წინ? Акциის მონაწილეები მოიყვანეთ აქციაზე და ძირითადად საიდან მოახდინეთ ტრანსპორტირება? მოცხრები წევრები ვარ. Და საიდან მოიყვანეთ? Წარმოების დასახება. სასწავლო ცენტრი ერთვა. Და ანაზღაურება რამდენი გაქვთ, ანუ თქვენ ხალხის? თქვენი ხარჯი. Interesantă e, că să-l iați de acolo, mă vede, da? Pe tanța am mai conect, uite, ce era, pe ce cu tare să-ți mă vede? Pe dram de nedamencat, ce am că cartoalii eri, patroni Bizina Ivanișului stăm adobit. Toate s-a zdam arțca urcului, da gada uita ucui apșe neblobaze. Mi gere susi me geriti are.